ვიძეთ ხალხნო. მე უფრო მე უკვე მეძინა, ვერ მომახერხე რომ მეთქვა. შენ არ გაიღვიძე ადრე, ამ წელს მე დაგასტარო რომ გამეღვიძებინა სხვები. ესე იგი ცუდი ხარ. დამშვიდდი ხალხო, მე ახალი ამბავი ვიცი რა თქმა უნდა. ის ამბავი ვიცი რომ მერიკო ვინმე საშლის. და მე უნდა წავშალოთ, მაგრამ აქ მისი საყვარელი ვინმეები. მოიცა. მოდი ფინქი პიანი. გონი ფინქი პიანინოს წაშლის, არ ვიცი რა ქვია, მაგრამ პიანინოს წაშლის. გონი ესე აწერია და რა პიანინო ფინკ. თუ სწორად ვკითხულობ. მაგრამ კარგება, თქვენი ცდება ვინ წაშლის და ვინ არა. მოდი ვნახოთ. იგი უკვე ყველამ ვიცით რომ არ წაშლის. საკმარისია მეს თქმა. ო ხალხი მართალია. ძინეთ მერიკო მოდი. ახლა წავშლე ფინკ პიანინო. ეს ფინკ პიანინო წავშალეთ რომ არ მითამაშე რამდენი ხანია და არც მიჭერდება. ხალხო თვალები გაახილეთ, ის უკვე წავიდა და როგორც მგონი კარგად ვხედავ რომ ფინკ პიანინო წაშლეს. ეგრეც ვიცოდი ძალიან მაღიზიანებდა. მართალი ხარ მეც. კარგი მეს თქმა რა მეთქი საჭირო. ხო გაიგეთ. კარგი, ხო დავიძინოთ, თორემ მე ისე მართლა მეძინებ. კარგი დავიძინოთ ხო, მოდი. მიცოდეთ რომ მე-12 ნაწილზეც არა. მერე დაელოდეთ მე-10 ნაწილს და მე-10 ნაწილზე თავდება ეს სერიალი. ნახვამდის, ამიტომაც მაგ ვიდეოს უნდა გქონდეს ბევრი ნახვები და მერე ნუ გადმოვიწერ ბევრს. თორემ აქ უკვე ჩემი საყვარელი თამაშები დარჩა. და მე რაც დამჭირდება ისინი დარჩა. Roblox განსაკუთრებით არ წავშლი და კარგი, შემდეგი ვიდეო მალე დაიდება. ნახვამდის.